მადლობა. მე ჩავიცვამ დღეს ახალ ტანსაცმელს და პაატას შეაფასებს 10 ბალიანი სისტემით. ოკეი. კაბებით დავიწყოთ თუ შარდებით? ვიციც კიდე. Whatever. ჯერ უნდა დავიწყო. ის უნდა გაიხედო. ეს თუ სიტო ჩამოგიტანეს კიდე? და დიდი მოხდა მაგაზე. ნუ მიყურე. ნუ მიყურე. აი დახუჭე, რომ აი მათ გამოვიდე და მე გაახიდე. So let's start. აჩვალიენი სისტემიდან რა მეს დაუწერდი? 3. აა, ура! ძალიან დიდი მოხანია რა ის. ეს რა უნდა იყოს? მოდი დავიწყოთ იქიდან, ძალიან გამჭვირვალეა. მე ძალიან დიდია, ზედაც დიდი გაქვს და შორტიც დიდი გაქვს. ადეკვატურად ფასებს 3 ქულას ბევრი. აი, ნუ ეს 3 ქულა. ფასა ქრომი შეჩემოხარი. კაი. აუ, შემდეგია იმენა შოკი. ზებრა ბოტის იმენა. მეგობრებო, ზებრა სტუდიაში. მე ბაში მოწერია. 7 ქულას დავწერდი ამას. და დიდი გავს ეს. და ძალიან გიჭირს კიდე შავი. თეთრი ხარ შავი ზოლებით თუ შავი ხარ თეთრი ზოლებით? თეთრი ვარ შავი ზოლებით. ოკეი, ესე იგი ეს 7. კაი. ფალები დახუჭე. არ უმწოს. არ მომხრობი ამაზე. რამდენი ქულას დავწერი? 1. მაგას ერთიანი ცალე კუთხნოდა, ნამდვილად 0-1 კუთხნოდა ერთიანი მაგან დაუწერე. ვაფშე 0 რა. ვაფშე მოაშენი ტანსაცმელებით მოიცა. კაი, დახუჭე, თვალები დახუჭე. კაი, გაახივე. კაი, ამ არბასთან იდიდაკ. შორი, კაი პატა. რაღაცნაირი, ანუ შენი ზომა რო იყოს, შეიძლება კარგი იყოს. აი, ხა კონკრეტულად ამას ალბათ 5 ქულას დაუწერდი რა. What? Bro, what are you talking about, man? Tiki cups. Two hours later. Shorty, yes. You are close to the hotel, how do you know what to be? The race is a little bit of a day. I say, I'm going to go. I'm going to go. Finally! Просто ერთი ქუნა იმიტომ დავაკლი რომ დიდია და ზომა ვერ შეარჩიეს რა. Pull your pants up, Patrick. We're going home. Ხალის ლამაზი. კაკი. Two thousand years later. This is good.
Okay, შეიძლება ეხლა მომღავე რომ მომეწონა. იმენა კარგად გქოს, ეც ცოტა დიდი გქოს წელში, მაგრამ ეს რა უშავს? Hey, what the fuck is happening? 10 ქულიანი არ არის, მაგრამ 9.5 ქულა ეგ. 9 ქულას დაუწერდი რა. ა? ზედა კარგად მაგ. ეს რომ სამ სამ საფუშ. ეხლა დამშვა მარტო ერთი თეთრი ზედა, რომელიც შენი ზომა ჩამოვიდა. 2 hours later. 5 ქულა. ის რა უნდა გქონდეს ხოლმე? აი ეს ციფრები უნდა ეწეროს და უნდა ავიღოთ და გიჩვენა ხოლმე რა. ცოტა იქნება გასაყიდა. ბავშვების მაღაზიებში იქნება სათამაშოებში. ის ხოლმე სწავლობდა. ბუმ! ნერე გაცა. ან გალადა გაგონა. აუ ეს ძალიან კარგი აუტფიტია, მე მინდა გითხრა რა. ბას. თეთრი ისა, ფეხსაცმელი ამაზე. ეს მაგარი ნასკებია. პროსტა აი ძალიან სერიოზული ნასკებია. ახალი წლის არის ბას. შაქარყინულის ფერებში ამბობენ. I don't want socks. შემოვა. ისეთ ვარ გაქვს თავის გობუის რომ მოგეცი. მოიცი, თავი ჩავიცავე. მაგარი გიჟი ნასკებია. საბოლოო ჯამში 10-იანი ვერ დაუწერე ვერაფერს, ხო? აი ბაბა. კარგი, ესე იგი დავასრულეთ. ვერცერტ აუტფიტში 10 ქულა ვერ მივიღე. თუ კიდე რამე იდეები გაქვთ, რაც გინდათ რომ გადავიღოთ, დამწერეთ კომენტარებში, გამოიწერეთ ჩემი არხი და აქ იქნება მითითებული ინსტაგრამი და ტიკტოკი. ჩემი ინსტაგრამიც მითითებული იქნება და ჩემი ტიკტოკიც მითითებს, იმედია მივითითებს. მადლობა, კარგად. ახლა ეს ბავშვი დამხარეთ.